ჩემ უფლებები მაშინ აღდგებას ხო? როცა მე ჩემს თანამდებობაზე ვიქნები. ხოლო და ხოლო ჩემს თანამდებობაზე. ჩვენ არ გავჩერდებით. აი, იმიტომ არ გავჩერდებ, რომ ჩვენ ოჯახური ძალადობი მსხვერპლი ვართ. მე ვითხო, რომ მთავრობის წევრებისგან და პრემიერისგან გადააყენონ ეს ადამიანები თანამდებობიდან. ვითხო დაუყოვნებლივ ჩემს თანამდებობაზე აღდგენას და ჩემი ადგილმონაცვლე პირის გათავისუფლებას, აგრეთვე იმ პირების გათავისუფლებას, რომლებიც 2016 წელს იყვნენ საკონკურსო საატესტაციო კომისიაში და მათი უგუნური და არასწორი გადაწყვეტილებით, რომელიც აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე პოლიტიკური ნიშნით იყო მოტივირებული, ეს გუნდი პოლიტიკური ნომენკლატურით იყო იქ შეკრებილი, საგანგებოდ მიაყენეს დაახლოებით 45000 ლარზე მეტი ზარალი ადგილობრივ ბიუჯეტს. დაუყოვნებლივ აღდგენა, შემდეგ თანამდებობის არარსებობის შემთხვევაში სხვა სამსახურზე გადასვლა, მაგრამ არსებობს ჩემი თანამდებობა და მოვითხოვ. დაუყოვნებლივ იქნა აღდგენა 12-ში არის ჩანიშნული 12 თებერვალს აღსრულება უნდა დაიწყოს მერიამ და მანამდე მე კიდევ აქვს დრო გონივრული ვადა მერიას დაფიქდეს სამსაგიძე. უფლება მოსილება შეუჩერდეს ბიბლიოთეკების მართვის ცენტრის დირექტორს ქალბატონ მადონა მაქაცარიას ჩემი შრომეთი უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით. მას სასამართლომ დაუდგინა დისკრიმინაცია ამ მოცემულობასთან დაკავშირებით. ამინდა ზღაურონ განაცდური და მოხდეს შემი აღდგენა. წინააღმდეგ შემთხვევაში მე და ჩემი შვილები გავდივართ აქციაზე. ეს იქნება უკიდურესობა თბილისში ევროკავშირის წარმომადგენლებს ან ჩავიდეთ ზუგდიდიდან ფეხით. ის პოზიცია, რა პოზიციაზეც ეს პირი ითხოვდა, ანუ ქალბატონი მაია ითხოვდა აღდგენას იყო უკვე კონკურსის წესი დანიშნული, პროფესიული საჯარო მოხელე დანიშნული, შესაბამისად საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად ვერ მოხდებოდა მისი გათავისუფლება დაკავებული თანამდებობიდან. ის ჩარიცხულია დღეის მდგომარეობით საჯარო მოხელეთა რეზერვში, ამასთან მასზე არის გაცემული რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი განაცდურიც და კომპენსაციაც. თუ რაიმე ბრალეულობა არსებობს რომელიმე კომისიის წევრის მაშინდელის ან კიდე რომელიმე პროფესიული საჯარო მოხელის, ამისთვის არსებობს შესაბამისი ორგანოები. ჩვენთან არის შემოსული სასამართლო გადაწყვეტილება რვა პირზე, რვა ყოფილ მოხელეზე. უახლოეს დღეებში ადმინისტრაციული წარმოების ხდომა იმართება და უახლოეს პერიოდში გადაწყდება.